ის მიზანია დავადგინოთ ფერმენ პეპსინის აქტივობის დამოკიდებულება ტემპერატურაზე. ჩვენ გვაქვს სამი რძიანი სინჯარა. პირველ სინჯარაში რძე ცივია, მეორე სინჯარაში რძე განცხელებულია, ხოლო მესამე სინჯარაში კი მისი ტემპერატურა მიახლოებულია სხეულის ტემპერატურას, ანუ 37 გრადუსის ტოლია. სამივე სინჯარაში ვამატებთ პეპსინის ხსნარს. Da limonu mjau, sveta šeoknat mjau jare. Eksperimenti šedek solodebit 15 cuti. 15 cutis dakurebi šedekat momčinok tsvrilebebs. Pirl sinjaraši dze utsvreli darča. Meore sinjaraši dzigive mokta. Ხოლო მესამე სინჯარაში კი რძე აიჭრა და ხაჭოსებრი გახდა. ვაკეთებთ დასკვნას, ფერმენტი არ აქტიურია გარკვეულ ტემპერატურაზე.